დღეს გვექნება ძალიან საინტერესო გაჯეტის რევიუ. პატარა კომპიუტერსაც გავს, ლედები, შმედები, ანთებს ყველა მხრიდან. მაგარი საინტერესო რაღაცა. ავთო ნატაშა სად არის? სად არის ჩვენი გაჯეტი? მომეცი? ნატა! ბაიტა. გადმოვაგდე. მადლობ, გენაცა. ავთო ტიტული რატო ეს გოგო? რა შენ არ თქვი ახალი ისო ტიტული იყოს. ასისტენტები ტიტული ყველა? კი. კარგი. მადლობა. კაი. მე გავაგზავნე. უფროსერთ აქ მე იქ გავაგზავნე. რა მნიშვნელობა აქვს კაც თავი? divoom, ანუ ბრენდია divoom-ი და სახელი ქვია Ditoo. Ditoo. ის როგორ არ შემოუშვა ჯერ. თორე რევიუს აღარ გავაკეთე. ვაუ! ნახე რა მაგარი რაღაცაა, შეხედე? აი აქ არის ესეთი კნოპკა დასაჭერი და აი ესე იხსნება, ნახეთ რა საინტერესო რაღაცაა. თითქოს ინტელის პროცესორი დევსო შიგნით. და მოდით გამოვიღოთ ეს რაღაცა სილამაზეა, ხო? ნუ ეს პენოპლასტი არ გჭირდება და რა მაგარია. ხო, რა მოყვება ახლა ჩვენს Ditoo-ს? მოყვება ჩვეულებრივი USB სხვათა შორის Type-C არის, მინდა გითხრათ რა. აქ დევს ნაკლეიკები, სტიკერები, ესე ვთქვათ. აი ესეთი რაღაცა, არ უნდა გაიკეთო, არ უნდა შეჭამო და აი ეს რაღაც სმაილიკები და სტიკერები. შემდეგ დევს პასპორტი, ანუ როგორ უნდა მოიხმარო და ასე შემდეგ. მაგარი ლამაზი რაღაცა, აი კარგად გაკეთებულია, ამას არ მოველოდი სხვათა შორის. ჩინელებმა ისწავლეს მარკეტინგი, დიდი ხანია ნასწავლია. იმიტომ არ დედა რო გვიტირეს, ეხლა ეგეც ერთ-ერთი მარკეტინგია. ვაუ, ჩემი. ნახე რა მაგარია. ნახე რა მაგარი რაღაცა. ეს ჯოისტიკია. გეიმერულ კლავიატურებს რო ხმა, აი ესეთი ხმა აქვს, ნახე. ეს მაგონებს ის რო არის, რა ქვია. პრიუს რო გადართვის ისა. გადაცემათა კოლოფის გადასართველია, ესეთ მინიატურული რაღაცა პატარა რაღაცა. დატვირთვის ხანგრძლივობა დაახლოებით 4 საათია და გვპირდებიან რომ 8 საათის განმავლობაში იქნება ძალიან მაგარი ხმაო. ხმას ახლა ჩავრთავ და მოусმინოთ როგორი ხმის გამოცემა შეუძლია და ასე შემდეგ. შეგვიძლია დავაყენოთ ნებისმიერი სურათი, შეგვიძლია გამოვიყვანოთ ნოტიფიკაციები, შეგვიძლია დავაყენოთ მაღვიძარა, შეგვიძლია white noise-ი ჩავრთოთ, ანუ white noise-ი რას ნიშნავს, ალბათ ბევრმა იცის, ვინც არ იცის. დაძინებაში რო გეხმარება ხოლმე რაღაც შიშინები და ესეთი ხმები რო ჩართავ ღამე და ესე გაიპარები ხოლმე ძილში. ხო, კიდევ ერთი 5000 არხამდე ინტერნეტ რადიოს გაშვება შეგიძლია, 10 ვატს გამოსცემს აი ეს ჩვენი წრიპა. 10 ვატი აი ამ პატარა დინამიკისთვის ცოტა არ არის. თავარია ვნახოთ როგორ ხარისხიანი ხმა იქნება. მოვძებნოთ Bluetooth-ზე. აი ნატაშა რომ მოიპარება ხოლმე ეს მუსიკა წავა მაგაზე. შვენიერი. კარგი. თქვათ გამოუშვათ ეს თვალი. ვა, უკვე გამოუშვა. აი ხა დავაჭიროთ თქვათ ამას. აბა, შეიცვალა?
Hop. ეგრევე. აი აქ გვაქვს სითეთრეები, აქ გვაქვს საუნდი და აქ გვაქვს SD კარტის ჩასადები პორტი, micro SD კარტა იდება, შეგიძლიათ საკუთარი MP3 მუსიკები შეარჭოთ, სადმე თუ მოხდებით ინტერნეტ კავშირი თუ არ გექნებათ და საერთოდ ტელეფონთან კავშირიც არ გექნებათ, პირდაპირ SD კარტა გაარჭო და მოусმინა საკუთარ მუსიკებს. რაც შეეხება აი ამას, ჩვეულებრივად Type-C პორტის მეშვეობით იყენება. ესეც ჩვენი რაღაცა უკვე Type-C-ზე დროა გადავიდეთ სულ ყველა და micro USB-ები გადავარდოთ. Esta amenaza de hacer algunos, vais a saber cuántos. შეგიძლია დააყენო მაღვიძარა, აი დააყენო საათი, აი აქ გამოვუშვებ ნებისმიერ რაღაცას, ეს ჩვეულებრივი საათია. Ambient music-ი გამოსცემს რაღაც ბუნების ხმას, დაძინების ხმას და მრავალ რაღაცებს. კიდევ გვაქვს noise meter-ი, ანუ დეციბელებს სინჯავს, ხმის, აი ნახოთ. ჰო! თავისი მიკროფონიც ქონია. DJ მიქსერი ქონია. აი აქ გვაქვს DJ მიქსერი. ნახეთ, loop. მოიწეხოს მაგარი რაღაცა. ანუ ეხა ჩვენ გვაქვს DJ მიქსერი და შეგვიძლია პატარა მუსიკა დავმიქსოთ. ეხა ნახე უყურე. კი ბატონო. შემდეგ კიდევ გვაქვს ფლენერი, ხო, სლიპი. აი, სლიპზე შეგვიძლია აი ესეთი მუსიკები ავირჩიოთ. ნახე. აი აქ გვაქვს ოკეანის ხმები, music box-ი, evening-ის აღამო რაღაცეები, აი, თქვათ, მოდი გავუშვათ midnight. ვაა. აუ წყლის წვეთები გავუშვათ. საღამო. music box. ეს ის არის, ხო იცი? ზღაპრებში რო არიან ეს. ყუთს რო გახსნი და ბალერინა რო ამოდის. ბაღანე. მე მეთქნა დაიძინო ხოლმე. მაღლები, ანუ როგორ ჰაიები ცოტა აკლია, მიდებში ნორმალურად ისმის და ლოუებში, ანუ ბასებში არა აქვს ცუდი ხმა. ამ პატარა ზომის დინამიკისთვის ნორმალურია, ცუდს ვერ იტყვი, მაგრამ კარგსაც და ძალიან კარგსაც მით უმეტეს ვერ იტყვი. 10 ვატს გამოსცემს ხალხო ეს დინამიკი და 10 ვატიც აი ამ პატარა ზომისთვის შესანიშნავია. ეს უკანა მხარეს აქვს ბასების გამოსაშვები და აი ეს არის უკვე დინამიკი. აქ ჩვენი LED ეკრანი. სხვათა შორის ვიზუალურად ძალიან ლამაზია, ანუ აი შეიძლება კამერაში ისე არ გადმოიცა, მაგრამ აი ტიპია რა, ანუ რაღაც აი კომპიუტერს წააგავს. ესეთი ხმა აქვს და ესე ჭკვიანი სახით დაჯდებით იქ. ეს მიხვალთ კომპიუტერთან და ეს რაღაცებს გააკეთებ და მე გაეშვება მუსიკა. ეხლა კი წავედი ნატაშას უნდა დაველაყო. დროები ფის, კარგად. ნატაშა! მოდი წაიგე ისევ ეს.